ამ შემადგენლობით? მე საერთოდ არ მესმის რა და პირისპირების აღმოფხვრაზეა საუბარი, ვინ იყო დაპირისპირებული, ვინ ვისებდოდა, ან ვინ იყო აღშფოთებული, ისე აღშფოთებული, რომ ვიღაცისკენ მიიწევდა. აგერ ახლა ცოტა ხნის წინ მოვისმინე სასულიერო პირებისგან, რომ ისინი არ მოუწოდებენ ძალადობისკენ და პირიქით ემიჯინებიან ყოველგვარ ძალადობას. მე ვფიქრობ, რომ თუ ეს უფრო გამჭვირვალედ იქნებოდა ნათქვამი, ბევრად დამაჯერებელი იქნებოდა იმ წერილზე, რომელიც საპატრიარქომ გამოაქვეყნა და უკეთესი იქნებოდა სინამდვილეში მშვიდობის დასამყარებლადაც, რასაც ამ შემთხვევაში როგორც გვეუბნებიან საპატრიარქო ეშურება და არა ის, რომ თავრობის დახმარება, რომლის შინაარსიც კი არ ვიცით, სინამდვილეში ჟანერად შეიძლება დახმარებოდა მთავრობას. თუმცა მე მაქვს რაღაც მოსაზრებები, როგორ ეხმარება ხოლმე მთავრობა ასეთ დროს. ჩვენ ხო კონტექსტში უნდა განვიხილოთ ეს ყველაფერი და არა რაღაცა მოწყვეტით რეალობისგან. კონტექსტი გვაქვს ასეთი. ქონდა აი ის სასახლე სასამართლოში, სადაც ადამიანები თავისუფალი შემოქმედების, ანუ შემოქმედების თავისუფლების გამო დაისაჯნენ და მართალია სისხლის სამართლის საჯები არ არის, მაგრამ კანონდარღვევად ჩათვალა სასამართლომ. გვაქვს კანონპროექტი, რომელიც შეტანილია პარლამენტში დეპუტატების მიერ, რომელიც ითხოვს, რომ შემოქმედება უნდა იყოს რეგულირებული ზნეობის, მორალის და რაღაცების თვალსაზრისით. და ამას მე ვფიქრობ, რომ რაღაც თვალსაზრისით ბმა არსებობს. ამას ქაბატონი ეკაბესელია და თუ არ ვთქვი გოგიჩაიშვილი თავისი ინიციატივით არ აკეთებენ. მე ვფიქრობ, რომ ისინი ნებისმიერ შემთხვევაში მინიმუმ ფიქრობენ, რომ ეკლესიას ეს გაუხარდება, ვინაიდან მსგავსი განცხადებები, რომლებიც ეკლესიას ხონდა გუშინ, მსგავს მიდგომებს ახალისებს. და მინდა ძალიან მარტივად ახსნა, რომ რა მოყვება ამას, რა მოყვება შემოქმედების თავისუფლების შეზღუდვას. როდესაც ვინმე უპირისპირდება და მე არ მინდა ჩამოვთვალო, ვინ უპირისპირდება ამ წუთას ხატვის და შემოქმედების თავისუფლებას. ეს ადამიანები, იაგო ხვიჩიას და ვიღაცას კი არ უპირისპირდებიან, ვინც დღეს ვართ ცოცხლები და რაღაცებს გამოვთქვათ ჩვენს აზრებს. ეს ადამიანები უპირისპირდებიან შოთა რუსთაველს. ეს ადამიანები უპირისპირდებიან მიხეილ ჯავახიშვილს, კონსტანტინე გამსახურდიას, გალაქტიონ ტაბიძეს, ანუ ქართულ მწერლობას, პოეტებს და მწერლებს ეწინააღმდეგებიან სინამდვილეში და პირველი კი არ არის, რუსთაველს კი არ გაუკვირდება სასულიერო პირებმა რო წინააღმდეგობა გაუწიონ. ჩვენ ვიცით კათოლიკოსებიც ვიცით, რომელიც რუსთაველს ეწინააღმდეგებოდნენ და ვინ მოიგო ამ ომში, ესეც ვიცით. ამიტომ მე არ მინდა ვთქვა, რომ ეს ომი არის ამ წუთას და ამას უჭერ საპატრიარქო მხარს, მაგრამ არავის არ ვურჩევდი, არც დეპუტატებს არ ვურჩევდი რუსთაველთან ომს და რუსთაველი თავისუფლების მხარეზეა. ამიტომ მე გულშემატკივარი ვარ საქართველოს ეკლესიის. მიუხედავად იმისა, მე ვარ თუ არა მრევლი და დავდივარ თუ არა ყოველდღე ეკლესიაში, მე ინსტიტუცია ეკლესიის სიძლიერე და სხვადასხვა ეკლესიის სიძლიერე. და დარჩით ჩვენთან ერთად, რეკლამის შემდეგ განვაგზობ ჩვენ ამ დისკუსიას. მამა ალექსანდრეს რეპლიკა აქვს და შემდეგ რეკლამა უნდა გამოვაცხადო. ბატონო იაგო, კათოლიკოსებიო თქვენ თქვით, ერთია კათოლიკოსი ანტონ პირველი, გაურკვეველია ის, რატომ გააკეთა ეს და ამ მის ისტორიაში ეს ბნელი მომენტი სრულად გაუგებარია, ამოვარდნილია მის ცხოვრებაში. სხვა კათოლიკოსი უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს და თქვენ ელემენტარული ცოდნა გმართებს იმისა. ვითვალოთ ბატონ ალექსანდრე, კათოლიკოსების რაოდენობა. არა, თქვით მეორე კათოლიკოსი. თქვენ მრავლობითში თქვით და მე გეკითხებით რუსთაველი ვინ შემოგვინახა, ვინ გადაწერა? აი ახლა რო გააქვთ რუსთაველი და კითხულობთ ვისი დამსახურება და სადაღასრულა მან თავის ცხოვრება. ხოდა დაუსვით ეს თქვენ თავს. მაგრამ უსაგნო კამათში შევადგა. რატო არ შევადგა? უსაგნო ბერებმა გადაარჩინეს რუსთაველი და ნებისმიერი ნაწარმოები არ გაგაჩნია. ბერებმა და მონასტრებმა გადაარჩინეს. ამიტომ კორექტული იყავით, როცა იტყვით რა. რა თქმა უნდა. კარგით, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. კორექტული მე რა თქმა უნდა ვიქნები, ჩემო ბატონო. ოღონდ კორექტული ყველანი ვიყოთ თავისუფლებასთან. თქვენი განცხადება, რომელიც გუში გამოქვეყნდა, არაკორექტულია თავისუფლებასთან მიმართებით. რუსთაველთან მიმართებით არის არაკორექტული. ჯავახიშვილთან არის არაკორექტული. რუსთაველის ეპოქაში, ბატონო. ბიდოსტატის მარჯვენასთან არის არაკორექტული. ეს არის რუსთაველის ეპოქაში. სახელოვანი ქართველი მეფეები სიკვდილის ჯიდნენ ადამიანს, რომელიც კრეხელობას ჩადიოდა. იცით ეს? სწორია, ეთანხმები ამას. არა, სწორია, კი, მაშინ რუსთაველი ნუ მოყავდა დავით აღმაშენებელი. სხვა მოიყვანეთ, მოიყვანეთ ვინმე, სოროსი ან სხვა ავტორიტეტი, რუსთაველი ნუ მოყავთ. ესე ნუ აბნევთ ადამიანებს. იმიტომ რომ ის ეპოქაში ესე ხდებოდა. ესეა? კარგი, რეკლამის შემდეგ დაბრუნდები და